ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერიამ ქალბატონებს ქალთა საერთაშორისო დღე ღონისძიებით მიულოცა. კულტურის სახლის სცენაზე ქართულმა კვარტეტმა იმღერა. ჯგუფის წევრები ცნობილი ჰიტებით, ძველი და ახალი სიმღერებით შედგენილი რეპერტუარით ეფერებოდნენ ბოლნისელ მსმენელს. საღამოს მუნიციპალიტეტის მერი ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. 8 მარტი ქალთა საერთაშორისო დღედ 1975 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ აღიარა და მას შემდეგ ქალბატონებს ქალთა საერთაშორისო დღეს სხვადასხვა სახის ღონისძიებით ულოცავენ. ჩვენც არის ისტორიული დღე. ჩვენი ბექაჩხაიძის ბავშვი იბადება ამ წუთას და ის დგას სცენაზე და მღერის, წარმოიდგინეთ, მის მეუღლეს უმღერის და მე მინდა რომ ყველა ქალს, ყველა მანდილოსანს უსურვო ყველაზე ბედნიერი ცხოვრება, იმიტომ რომ მანდილოსნები ღიმილიანები და ბედნიერები თუ არ იქნებიან, ჩვენ საერთოდ არ ვიქნებით. ამიტომ მე მინდა რომ ყოველთვის არ მოაკლოს ღმერთმა ღიმილი, სიკეთე, სიხარული და აი ხალისი იმისა, რომ ემსახურონ თავის ოჯახებს და დედა ღვთისმშობელი ფარავდეს მათ ბედნიერებას ჩემოკარგე. მინდა ყველა ქალბატონს მიულოცა ქალთა საერთაშორისო დღე, უსურვო ჯანმრთელობა, ბედნიერება, ოჯახური სიმშვიდე. სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით მოიწვიეთ შესანიშნავი კვარტეტი და ლამაზი ღონისძიებით მიულოცეთ ქალბატონებს ქალთა დღე. ფიქრობ, რომ მარტი ქალბატონებისთვია და დღევანდელი დღით მათ ერთი დღე გაულამაზეთ. 8 მარტს ულოცავ ჩვენს მანდილოსნებს. დიდი მადლობა ჩვენი მუნიციპალიტეტს, დღეს ბედნიერი დღე გვაქვს. ჩვენთან ქართული კვარტეტი არის სტუმრად და გაგვილამაზეს ეს დღე.